ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ არ გვეყოლება მერობის კანდიდატი თვითმმართველობის არჩევნებზე 21 ოქტომბერს, ჩვენ არ უჭერთ მხარს არცერთ კონკრეტულ კანდიდატს, გულშემატკივრობთ მეორე ტურს, აუცილებლად უნდა იყოს მეორე ტური, მხარს დაუჭერთ ყველა იმ კანდიდატს, რომელსაც აქვს პროდასავლური ხედვა, რომელიც იზიარებს ჩვენი პროგრამის და ჩვენი ხედვების ნაწილს და რომელიც სერიოზულ წინააღმდეგობას გაუწევს სახელმწიფო კანდიდატს. ასეთი კანდიდატი რამდენიმეა და მოუწოდებთ ამ მრჩევლს თავად გააკეთოს არჩევანი ასეთ კანდიდატს.